მთავარია, აი ეს ამბავი შინაურებმა არ უთხრან. იეჭვებს რაღაცასა. აი სხვისგან უნდა გაიგოს ყველაფერი. ეგ გასაგებია, მაგრამ ვისი სიკვდილი მოვიფიქროთ, ვისი სიკვდილია წყინება ყველაზე უფრო. ჩემი, მე ვარ შვილი და. ჯვარი წერია, შვილო, რას ამბობ, ხო არ გაიგიშდი. თან ეგ რო გაიგოს კიდე ადგილზე მოკვდება და მე კიდე მიხო მკვდარი კი არ მინდა, ცოცხალი მჭირდება, ცოცხალი. შენ რომ მოიკვდე ჩემო დაო. მაშინაც მოკვდება, ესეც უყვარს და. რო უყვარდეს აწეეთრეოდა. რო არ უყვარდეს, ამას გააგდებდა, განა თვითონ წავიდოდა სახლიდან. და მამე მოკვდე? უი მე რას ამბობ? ეგ ხუმრობითაც არა თქვა. რას ამბობ? გოგია ხო იქ მამკალს ეს რა მოგიფიქრებიაო, ა? მარა უქნარ. მე რას მიყურებთ? მე მაგასა ჩემი სიკვდილი გაუხარდება. გაუხარდება, მაგრამ რაც მთავარია ხო მოვა კაცო. ხო. მე ჩემი ბრალი ეს რა მოვიფიქრე, ა? მე რა მინდოდა? კარგი ხო? აი მე მოვკვდები. როგორა? როგორა და პერესტრელკაში მოყვა ბანკს რო აყაჩაღებდაო, ეგრე ვთქვათ. აი მე ნუ მაიმუნობ რა, თედო შენ. მე გეტყვი. აბა დავუშვი. დილით ხმას დავაგდებთ სოფელში. ეთერა გახდა ცუდათო. თედომ წაიყვანა სავადმყოფოშიო. ან გადარჩება ან არაო. ხო და სადღაც შუა დღისკენ გამოვა ხმა, რო ეთერა ბაბო მოკვდაო. ვაიმე, მერი. მერე მოგასვენებთ ბორტავოი უაზით დაგასვენებთ ტახტზე და დაგიტირებთ. კუბოში არ ჩავწვევი იცოდეთ. ვის აწვენენ ეგრევე კუბოში, დედი, სანამ ჩვენ ვითომ კუბოში შაუკვეთამთ, მანამდე მიხოც გამოჩნდება და აღარ მოგიწევს. რო გამეცინოს? არ უნდა გაგეცინოს, ბებო, ეხლა ცოტა შენ თავზე იმუშავე შენც რა. კარგით, ეხლა წავედით. დავიძინოთ ეხლა, ხვალე მძიმე დღე გვაქვს. რა მძიმე დღე, შეუბედურო შენა, მთელი დღე უნდა იტვე, აი ეგ გაშოტილი. ისე კი გოგია რო იდია მე ეწონოი და გაგაქანოი პურიწყლი ქვაბი. გაჩუმე ბიჭო ენა. ვაიმე, დედა ჩემო. დედა შენ გადამირჩებოდა და მეტი არაფერი მინდა. მე სულ აქ აგდია ეს სკოლა და ეხლა არ არის მაინცა და მე რა დრო შენი ავადმყოფობა იყო კაცო. დედა შენ იყო კარგად დედა, არაფერს არ მინდა ტრებ მეც. აი აჰა, იგე მოდის ქალბატონი, ვაიმე. ჰალო, მშვიდობა გაქვს? რას ამბობ, მშვიდობის დროს ვინატირის? დედა ჩემი ერიანი ბეციაში. ვაიმე. რა მოვიდა ქალო ასეთ ახალგაზრდა ქალსა? პრინციპში რაღა ახალგაზრდა უწემდა უკვია რა. ნუ მკითხავ. ღამით წამოხდა. მოვდივარ გოგიაო და იძახა და დეეცა უცებ. და აავლოთედო ხელი და გავაქციეთ სამატყოფოში. მთელი ღამე თავზე ვედექით, ერთი წუთი არ აგვძინებია. ექიმებმა რაო? რა, გაიგებ მაგაცას რამეს, იქნებენ თავსა და არიან ეგრე. ვერ არის კარგად საქმე, ნანულ ვერა. კარგი ქალო, დაწყნარდი რა. იქნება ეგრეც აჯობდეს, ჰა? როგორ თუ ჯობდეს, ქალო, რეებსა. ანუ რო არ იწვალოს რა, მალე წავიდეს, ესე დრო ჯობია კაცო. ეთერას გარშოკებით ირბინე ახლა კი. რეებს ამოგო, დედა ჩემი არის. რა დროს ეთერა სიკვდილია. ძალიან გამიჭირდება მაგის გარეშე, ძალიან. ნანუ, რა ვქნა, გომირჩია, მაგრამ რა ვიცი მარო რა, 100 კაცის აჯობს ანდას ჩემ თავზე ვიღებ. კოლა თავი კაცი იქნება, ხო იცის უფრას არაფერს მოაკლებ. რეებს ამოგო, ჯერ ცოცხალი არის ეთერა, რეებს ამო, რა დრო გელეხია. ხო, მაგრამ ყველაფრისთვის მზად ხო უნდა იყო არა? ნანუ, ეხვეწები შენი ჭირი, მე ასადაც თქვა რა, არ მინდა რომ იმ მეზობლებმა გაიგონ ჯერ. არა, მარო, მე ვის რა უნდა უთხრა. წავალ ახლა სახლში და თუ რამე დაგჭირდეთ, ხო იცი თქვენს გვერდში ვარ, მეცა და კოლაც. ხო, მადლობა ნანულ გაიხარე. ხო, თამელას რო უთხრა. გაუხარდა ამ დამპალს ამას. უყურე შენა. ადე თედო, ადე გაიღვიძე ბიჭო. აიღე, ადე. რა ხდება ხომ მშვიდობა? ბიჭო, დედა ცუდად დაკვდება. რასამო, დედი რა მოუვიდა? რასამო, კაცო, რა მოუვიდა? აღარ გახსოვს გუშინ რა დავგეგმეთ? ეხლა თუ გაგცხე ერთი წალი რა. მე მეგონა მართლა ცუდად იყო, კაცო, რა გინდა რით ვინ მაღვიძებ? რითი გაღვიძებ და იგე, ნანულას უთხარი უკვე და გავა ეხლა მთელ სოფელს მოძდებს და დაიწყებს უკვე ხალხი მოსულას ადექი დროს. პანაშვიდია უკვე? არა, ჯერ არა, უთხარი რომ საავადმყოფოში ვიყავით და მთელი ღამე იქ გავათენეთ მეთქი. ხო და ღამე ნათევე უყოფილ ვარ და ცოტაც უნდა დავიძე. აი მე რეებს ამბობ ბიჭო, ძილნაკლული უნდა იყოს, საქმეს ეგრე სჭირდება. ადექი დედო. მე იცი რა არის? რა აბა? მართლა ვართ ექიმთან მისასვლელები. ექიმთან რა გაგვინდა ჩვენ? ის გვინდა რომ აი ამ ოჯახში სულ ყველა დაცურებული გვაქვს. ერთი მიხო იყოს საღი და მაგალას თავს უსწრებს. გადი დაიბანე პირი და გახედა ხალხი ხო არ მოდის უკვე. ნეტა არ გავგიჟდებოდი თქვენ ხელში რა. თედო, როგორ ხარ ბიჭო? კარგა, შენ როგორ ხარ? კარგა რანაირად ხარ ბიჭო, ეთერა და იდასე დღეში კაცო. ხო, ეგ იგრე ვთქვი სიტყვი მასალა თორე როგორ ვიქნები ეხლა არ მეტყობაზე და. ო, ეგ რო გავიგე, გულსა დარდა ჩამამეყარა მაგიდე დავატი. აბა მე მკითხე რა დღეში ვარ ეხლა. ო ბიჭო რა. აი მე გავიწყლიტე შეკარგო დამანებე თავი კაცო. ისე მიყვარს ეთერა და იდა, მაგარი რომ რამე მოუვიდეს არ ვიცი რა. აბა მე მკითხე როგორ მიყვარს. ბოლო-ბოლო დედა ჩემია. მაგრამ რა ვქნათ ძმაო, ყველა სიკვდილი შვილები ვართ. თუ ვერ გადარჩა კიდე ეგა ყოფილა მაგისი ბედი და რას ვიზამ? წამოშინდი შევიდეთ მარ რო გავამხნეოთ ჰა? გავამხნევე მე უკვე. მეზობლისგანა მაინც ხო არის, პაპაჩემზე მაგ გამოცდილი. არ გინდა მეთქი, შენ სახლში წადი, მე შევალ ცოტა ხან წამოვწვევი. წუხელ საავადმყოფოში გავათენეთ, წუთი არ გვიძინია. მაშინა მე წავალ ეთერა და იდას ვნახავ, რა იქნება ბოლო ნახვა? არა, მამისმინე, წამოშემოდი ისე მარ რო გავამხნევე ჯობია. დამიჯერ. როგორ ადრევა ჩამოკრა უბედურების ზარბა. როგორ მოწმედით საზე მეხით გავარდნა საგამდა. როგორ შეცვალა ნათელი წვნიადმა. ეთერა და იდ როგორ მენანები. ბიჭო, ასე რო თქვა მაროსთან რა, ხო გამომივა ნუ გეშისცემა. ბიჭო, ქალი ჯერ ცოცხალია შეჩემისავ შენა. იქნება საერთოდ არ აკვდება, ეგ რა ნუ გეშისცემა. რასა ბიჭო, ამასაკში თუ ეგ მობრუნდა კიდე საღულ მაგასა რა. აი მე ჯვარი გვწერია შეჩემისავ შენა რა. მოდი წადი სახლში დაისვენე შენა და მე მივხედა მაროსა რა. რასა უკაცო როგორ შეიძლება ეგრე? მე შენ უნდა გავამხნევ კაცო, მოიცადე. არა გვაქვს ყიყლიყო, არა. გაიწავედი მაშინ, ხო. მოდი კარგი, მოდი კალბასი გვაქვს წამო. კალბასი გაქვთ? წამო მაშინ გავამხნევთ მაგიდე და წვდი. შადი. დედა. უიმე, შენ ახლა არ გოგო. რა ხდება იქითა? ყველაფერი გეგმის მიხედვით არის. ხო, ნანულამ უკვე იცის და ჩათვალე რომ მთელმა სოფელმა და რაიონმა იცის. ძალიან კარგი, თუ კი ნანულამ იცის, ეხლა მიხოც გაიგებდა უკვე. თუ სოფლის გარეთ არის, იქაც გაიგებდა. მე შვილო, რაღაცა ვერა ვარ ყოჩაღათა. მე მართლა არაფერი მომივიდეს ამ ხუმრობაში გოგიამ არ წამიყვანოსა. კარგი, სად არ გოგია შენი ნერვები ძლის მაისვენვა კაცმა იქა. რას იკბინები მაინც, ჰა? ეგ რა მითხარი, ჰა? აი რას ვაკეთებ შენი გულისთვის ამ მკვდარი ვარ ქალი. კარგი, გო, გეხუმრე და რა მოგევიდა შენ კიდენი? ხუმრობის დრო მაქვს ეხლა. რა იყო, რას მაჩუმებ? დაიცა. ვიღაცა ამ გონი მოსული, დედოს ელაპარაკება. ჰა? როგორც სამოწმედილზე გაგვეცალა ხელიდანა, როგორც მოწმედილსაზე ფეხის გავარდა საგამდა. სად არის ბიჭო მარო? რა ვიცი, შიგნით იქნება ალბათ ეტყობა წამოწვა. წუხანდელი ღამე ნათევია. ხო, არა იქნება მაგიდე დავატირე. ისე კაი საქმე მოგიცილებიათ. რა საქმე კაცო? აგე სურათი რო წინასწარ გიდიდებიათ. კოლაო, აი ახლა ნუ ითარსები თორე შენ სულად გავადიდებ და დავაკიდინებ ნარულად ზალაში იცოდე. ბიჭო, მე ვიძახი მერე მომავლისთვის რაღაც სასხვალ გამოვიყენებით ხალხი კაცო, თორე ეხლა იმედია გამოძრება. მეც მაგის იმედი მაქვს რომ გამოძრება. იგეთებიდან გამამძვრალა ეთერა რომ. კოლაო, ხო ეხედა მარო ისვენებს. შენც გადადი სახლში და დაისვენე. მერე თუ რამეა დაგვჭირდი დაგიძახებ. მოიცა ბიჭო. მოიცა. მაგო ელაპარაკება ვიღაცასა ხო? დაიცა კაცო, რა იყო, რა გითხარი ეგეთი? მაიცა კაცო, ელაპარაკება მარო ვიღაცასა მეთქი. არაფერსაც არ ელაპარაკება, კაცო, გეჩვენება ალბათ რაღაცა. როგორ ახარ კოლა? როგორ ადრე ვარ ჩამოკრა უბედურების ზარმა? როგორც 60-ზე გამეკრა. კარგი ბიჭო, გაწყვიტე ხმა ბიჭო, კარგი კაცო. შენ როგორ ახარ მარო? მარო. ვის ელაპარაკებოდი წეგანა? არავისაც არ ელაპარაკებოდა. მოგეჩვენა მეთქი. არა ამარო. არა კაცო, რა მოეჩვენა. ექიმს ველაპარაკე ახლა. რაო? ყველაფრისთვისო მზად იყავით. აუ, ალბათ არ ყველაფერი კარგის თვინაო, ხო? კარგის იმედი ნაკლებადა გვაქვს, კოლა რა ვიცი. მაშინ წავალ თევზზე მე. მოეკლამს ეს დედაჩემ ამ წინასწარი მზადებით რა. კარგი კაცო, ნუ ეჩხუბები. იყავი კოლა, როცა საჭირო იქნება ჩვენ თვითონ გეტყვით. ო, იქნები მაშინა, ვა. კოლაო. აქ იყავიო, ეგ კი არ გითხრა, შენ თვინ იყავიო, ეგ გითხრა. აქ რო იყო ჩემ თვინა. მაისა მეზობლის ის არა გამხნევება სხვა არის, ხო იცი შენა? ხო, ხო. ჩაის დაილევ? კი კალბასიო. გოგი, ბიჭო, აბა დამენახე. ჰა? მაგრამ რას დამენახები, გაბრაზებული იქნები. მაგრამ ხო იცი არა, ამას რასაც ვაკეთებ, შვილისთვინ ვაკეთებ, ხო? იქნება როგორმე დავაბრუნოთ მეთქი მიხო. ძალიან დარდობს მარო მიხოს გარეშე ყოფნასა. სწორედ, როდის მოქცეულ ხარ, რო ეხლა მაიქცე? როდის არ მოქცეულ ვარ? აბა ერთი მაგალითი მითხარი? ქალო, აქ რო ვარ გამოკიდებული, ვისი დამსახურება? გაგესხა 100 გრამი და ეხლა ცოცხალი ვიქნებოდი. კარგი ერთი, რაღა დროს ეგ არის, რაც იყო იყო. ანაღლე. შენის მითხარი, აი რაც მოვიფიქრე, ცუდია? სისულელი მაიფიქრე. თავები ტყუილად გაბიე ცუღებას. მთელი სოფელი ფეხზე უნდა დააღინო და მერე რას აპირებ? აი მიხო რომ მოვა, აი რას აპირებ? მართლა უნდა მომიწვე გვერდი? უი მე ჯვარი მწერია კაცო. ხო და რო გაიგებს რომ მოვატყუე, რაც შეგაგინოს, ერთი არ აქცნეს. ხო გითხარი კაცო რომ მაროსთვის გავაკეთე მეთქი, რაც იქნება და იქნება. ისე მეც უნდა მოვიდე, მაინტერესებს რა სანახავი იქნები კუბოში. კუბოში არ ჩავწვევი. მარას აპირებ, შენი ფეხი წახვალ საზაფლოზე. მე ჯვარი მწერია. ნუ მაიმუნობ მეთქი. სიკვდილი, შენ გაითამაშე და კიდე მე მაიმუნობ კაცო. გოგი, აი ეხლა კი ვნანობ რაც გავაკეთე, მაგრამ მანდა მაინც ნუ იტყვი, რომ მართლა არ წამიყვანონ მანდა, ჰა? შენ აქ მე აქ გაყოფილების უჯრას ხო არ გონი ვარ. ვინ ამკითხავს მე? უკვე შატოპილი გაქვთ. როგორ ჩატოპეთ, ისე გამოტოპეთ. წავედი. მე შენ ხო არაფერში არ გამაადგები კაცსა, ჰა? წავიდა. ბიჭო, თუ აღარა წამომას ავიღებ. აიღე, ხო, აიღე. ო, მარტო დევს და ვერ არ გაფუჭდეს და მაგიდო ვიტან. მოხვედიეთო და მოგიკვდეთ. ვაიმე, ხალხო რა ჭირთ ბებია ჩემს, რატო არ გამაგებინეთ? მართალია ეთო, რა თან გამაგებინეთ მე და ეთოსა. აღარ გითხარი ჩვილო რომ არ გენერვიულა. მართალია. თედო აღარ გითხრეს რომ არ გვენერვიულა მე და ეთოსა. ვაიმე, ეხლა რა უნდა ვქნათ? ო, კარგი, შვილო, კარგი. დაწყნარი, მოდი დაჯექი შეჭამე ჯერ რამე და მერე წადით შენ და ბიძა შენი საავადმყოფოში. ო, მართალია, მაგრამ დაჯექი ვჭამოთ რაღაცა და მერე წავიდეთ. გოლაო, შენ აქ დარჩი. ეხლა აქ უფრო საჭირო ხარ. თუ რამე დაგვჭირდა დაგირეკავთ. ნუ, შენ მართალი ხარ, დავჭები, ხო? მარო, კარგი, ჩაიშ ხო კიდე მიდუქეთ მე. ხო, კოლა, შენთან დარჩიო, შენთან სახლში და თუ რამეა კიდე დაგირეკავ მე. მე მაგაში ტყუი ხარ. მარტო ვერ დაგტოვებ მე შენა. ვაიმე, საწყალებებია ჩემი კაცი, სალამათი კალი. საწყალი. ნუ იწვინტლები შენა ეხლა, ვითომ ძალიან გიყვარდა. ჩემი თუ არა კიდე რა. კარგი, ეთო დაწნავდი. ექიმებმა რო ყველაფერს ვაკეთებთო. აი მაგ დროს არიან ეგენი საშიშები, მაგას უნდა მოვეყოლო ზუსტად. წამო რა შვილო, წავიდეთ თადე წამო. მიდით და მოვალ მერე მე. წავედით ჩვენ. კარგი გოგო, კარგი, ნუ იკრიჭები რა. თელმა სოფელმა იცის და იტყვიან გაგიჟებულან ეს შობელძაღლებიო. ვაიმე, დედო, ეხლა რა რამდენი ხანი უნდა ვიაროთ ესე, კაცო? მივიდეთ სახლში ტირილით, რომ მოკოდაბებო. დაიცა, ცოტა მაინც გავცდეთ სოფელ. თანაც კიდე დედაა, კაცო, და არ მემეტება, თუნდაც ეფექტიური სიკვდილი იყო იქ. დედო! აგე შენი ქმარი და ეხლა დარდი მიიყარე სახეზე. დედო, მემელოდეთ, კაცო. ეთუნა. დედო, რა მოხდა კაცო, ჰა? რა მოხდა მითხარით რა ვიღაცამა? მართალია? მართალია გოგით, მართალი. შენ საიდან გაიგე? დამშვიდი ჩემო კედანო. საიდანა და ნანულა დგა სოფლის ცენტრში, აი სამარილეს ავიდა შუაშია და მოსდო უკვე მთელ სოფელსა კაცო, რა მოუვიდა? რავი აბა, წუხელ გახდა ბიჭო ცუდად და მთელი ღამე თავზე ვედექით. ეგ ეხლა მივდივართ მე და ეთუნა სანახავ. მერე ვერ დამირეკეთ კაცო, ჰა? დამშვიდი ჩემო კედანო. ვებია ჩემო. დედო, წავიდეთ რა, მალე სახლში აღარ შემიძლია. მაიტა რა, მეც წამოვალ თქვენთან ერთად. არა გოგიდა. არა გოგიდა. დედა მარტოა. დედამ თავი არ მოიკლას. ჰა? კარგი ხო, კარგი წავალო, კარგი. შეალაგე ეგ ის ტკბილები პირში როგორმე და მოძაღლე პირი მეთქი, რამდენჯერ გითხრა რა? ვინ არის ეს შეუგნებელი? წამოკერმა იაგრიფე. ო და იმ დღეს ატული პინაგივიამა გააჩერა ბაზრის წინა მანქანა. ამოვაცალე ტრამლიორი. მოვიდა დაჯდა 1 საათი ატრიალა ვერ დაკოქა. კიდე ბევრი გაქვს ეგეთი ისტორიები? უამრავი. ნიდა მოიყვე. აი მე ბიჭო რა უნდა მომიყვე, ჩემი გაჭირვება არ მეყოფა დამანებებს. კარგი ხო მარო რა, გამხიარბუდი კაცო. ეგრე ნახევარ სოფელ არ აყავს დედა. ანა კიდე რაღა დრო შენი დედა. მე ჯერა მყავს ბიჭო მყავს. ხო, ჯერა ხო. კარგი ხარია ეთერა დეიდა, მაგრამ საფლავში ხო არ ჩაყვები რა. ახ კიდე. ჰა? მაგრამ ვქნა კაცო რანაირად გაგამხიარულო აღარ ვიცი რა. კალბასი ხო ის ჭამე? კი. ხო და ეხლა აი წასვლა რო იცი ხოლმე ბუზღუნით შენებურად. აბა მიდი ერთი. არა ისა მიყვარვარ საერთოდ და დამანებეთ თავი რა. თქვენ ხო ხალხი არა ხართ რა. რა როგორ გამხიარულდი მიდი. ხო და თან გადი კაცო. დამანებეთ თავი აღარ დამიზახოთ არაფერზე საერთოდ. თქვენ ხო ხალხი არა ხართ რა. დამანებეთ ერთი თავი. მამიკოდება ის ქალი მშიერი კაცო. ვაიმე აქ ხო ხალხი ვერ გამოვლი. ეხლა არე. იგი ეყოფა ეს. მარო, შესაწყალო შენა. რა არის ეგა? ე, საკურთხი გაუკეთე ეს საწყალ გოგიასა. ხო, საკურთხი გაუკეთე. კარგია, კაცო, ეგება იქედან მაინც ილოცოს ეთერასთვის და აღარ წაიყვანოს. ხო, ეგრეა, ხო, ეგრე. მეც ეგრე ვარ, რამდენი საჯაფსანდალს გავაკეთებ, იმდენი სულს უხსენებ ხოლმე მამაჩემსა. კარგ საიშვრები, კარგ საიშვრები. გინდა შემოგიტანო ჯამითა, ეგეც დაუდე. არა, გოგია ვერ იტანდა აჯაფსანდალსა. ეგ რო დაუდო შეიძლება გაბრაზდეს და ეთერა წაიყვანო. მე, მაშინ არ გინდა კაცო. ხო, ნანულ. იყავი აქა, შევალ გოგიას სანთელს დაუნთებ და გამოვალ ეხლავე. ხო, კარგი, მიდი, მე აქ ვიქნები. ნანულ, რას აკეთებ აქა? შენ რას აკეთებ? რავი, აბა. რაღაც გახარ, შემოდი, ჰა. აი. დედა. სად ხარ გოგო აქამდე? მეგონა მკლავდი შიმშილით. რაქანა კაცო? ჯერ სკოლა ვერ მოვიშორე, მემრე კიდე ნანულა. რა ჯანდაბა უნდოდათ, ა? გონი უხარიათ რა ჩემი გარდაცვალება ხო? რაო, რა ჯანდაბს გელაპარაკებოდნენ, რა უნდათ? ნანულას ეს საკურთხი ეგონა და მამიწონა საქციელი. იმე, მაგას დასჭირდეს საკურთხია, ჰა? აი ახლა არ მინდა რომ სცენარი ჩავშალო, თორემ ეხლავე გაუვარდებოდი იქა. დედა, შეგირგოს, მაგრამ პირველად ვნახე მიცოლებული თავის საკურთხს როგორ აჭავს. აი ახლა თუ გესროლეს თავშია. დედა, ნუ ახრაშუნებ, კაცო, თორე გადის ხმა და გაიგებს, ცოტა ჩუმა და ჭა. მაშინ მამიტადი რამე რბილსა, ან წუნდიანსა. მაშინ კიდე ცხრებას გაიგებდნენ და ნეტა რა შრობა აქვს. არ შემარგო ერთი, არ შემარგო. მიქალო, გამოდი. მაცადე კაცო ერთი წუთი. მაგათა კაი შემოსევს რომ. ო, ოლა. მოგი. გამარჯობა ნანუ. მარო სად არის? იქ ოთახშია საკურთხი გაუკეთა გოგიასა. დე, მეცადა მერე ცოტა. რა ეჩქარებოდა, ბარემ ორივე სვი გეეკეთებინა. ვაიმე, ეგრე ცუდად აასაქმე? ო, მაგრამ ჩუმად იყავით კაცო და გავამხნეოთ და რამე არ ვაგრძნობინო. ო, მარო. მოხედი გოგიტ. მოვედი მარო დეი, მარა გამაჩერებდა. გამხნევდი დედი. ეთერა ბაბო ძალიან მაგარია და გამოიწვება. აბა რა, კაცო. იკე ბაბო ჩემიც ეგრე არ იყო 20 ალაი დედა. მართლა? ო, მთელი ერთი კვირა იტიროდნენ ქალსა, დაჟე ქელეხის უბრაც გაუკეთებიათ და წამოხდა ქალი და 20 წელი იცხოვრა იმი. ხო რა ვიცი. ე კი არა, შვლიპინა პაულე რო არის. მაგის ცოლსაც ხო ეგრე დეემართა. რო ეგონათ რო ვეღარ გამოკეთდებაო, მესამე დღეს თავი წამოიყო. ო. მე კაცო მეოთხე დღეს ხომ მოკვდა? მე რა, მესამე დღეს ხო კარქა იყო და. ო, რა ვიცი. რა შორს მიდიხარ? აგე კაცო კოლას ბაბო. ორი კვირა იწვა ქალი, ყველას გამოტირებული ყავდა. მე სამი ქალო, სამი. სამი, ხო? სამი. მერე? მერე მოაკვდა, მაგრამ სამი კვირა ხო იცოცხლა რა. ცოტა, კაცო. არა. ეთერა ბაბო ძალიან მაგარია. გამოიძრება. მაროდეი, იგე დაიმახსოვრე ჩემი სიტყვები, ხო? მარო, ხო. ვაიმე, თქვით როზე კაცო. მარო, დედა აღარ აყვავ. ვაიმე. რადგან აღარ აყვავ დედა, დედი! როგორ სამოწმედი როგორ წვია ბალახზე თუ დავიაზე როგორ არის წლები კაცო. ოლაო, გაჩუნდი თორე რა კარგი რა. ვაიმე, ეთერა გოგო აღარ აყვავს. დაწყარდი ეთო. როგორი დამაჯერებლები ვართ? მე ჯვარი წერია შვილო და მარტა რომ მოვკვდი არა, იმედია ნათავა გულით მიტირებ და აცხორია უფალობის ის. მიხო და მარო. მიხოძიაო. სამძიმდებით ბატონო მიხო. აი ხარი. გამოგიტყდებით და მე ქალბატონი ეთერი უკვდავი მეგონა კაცო. უკვდავი. მიხო, როგორ უყვარდა. უყვარდა ისე კიდე ქალო. კუბო მოვა 1 საათში. მე არაფერი არ შემიკვეთნია. მე ვკისრულებ. მაიც ერთი, შენ რა თაკისრულობ რა? მიხოსთან წავაგე ნარჩი.